გრიგოლ ვაშაძემ ნაციონალური მოძრაობიდან წასვლაზე დილით დაწერა პარტიის თავმჯდომარემ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნა, რომ ეს ნაბიჯი რთული გადასადგმელი იყო, თუმცა ის სხვა გამოსავალს ვერ ხედავს. ამასთან განმარტა, რომ არის ფაქტები, რასაც კატეგორიულად ვერ შეეგუება. ერთ-ერთ მსგავს ფაქტად ასახელებს ელჩებზე თავდასხმას. მისივე შეფასებით გაუგებარია, ვინ და რა მიზნით წამოიწყო აღნიშნული კამპანია. Megadavtsqide davtova qvela dakavebuli tanamdebaba da gavide partiidan. Uagresad mizneldeba es nabiji, magram sva gamosavals wer khedav. 2017 tsilis yanvridan 4 tsilis ganmavlobashi tsilobdi gameketebina qvelaperi rats chems mokrzalebul zalebshi iqo. Imistvis rom partia gazrdiliqo gaizlierebina sakutari pozitsiebi. Darchenilqo mtavar opozitsiur gaertianeba da shedegad miego sakartvelos mokhalakhisgan mandati khelisuflebashi dasabrunneblat. Fikrob chven beur ramis miwaghtsiet, magram aris faktebi romlebsats me kategoriulad wer sheveguebi. Arvetakhmebi partiis khamtsvan ლების უმრავლესობის მიერ პარტიის წევრებთან კონსულტაციების გარეშე არჩეულ ტაქტიკას. კიდევ უფრო მიუღებელია ჩემთვის პარტიული სტრატეგიის არარსებობა. ეს მხოლოდ ეგრეთ წოდებულ ქართულ ოცნებას აძლევს ხელს. ვერ შევგუები იმას, რომ პარტიის გარშემო და მის შიგნით გამოჩნდნენ ისეთი ოდიოზური ფიგურები, რომლებიც ჩვენ კარგახანია თითქოს და ჩავაბარეთ წარსულს და რომლებთან ერთადაც ვერასდროს ვიმეორებ, ვერასდროს ვერ მოვიპოვებთ ამ მრჩეველთან ნდობას. შეუძლებელია ღრმა აღშფოთებას არიწვევდეს ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელთა წინააღმდეგ გაჩაღებული თავდასხმებისა და ურაწყოფის კამპანია, რომელიც გაუგებარია ვინ და რა მიზნით წამოიწყო. ამით ადგება უდიდესი ზიანი საქართველოს ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან და ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებთან. იქმნება შთაბეჭდილება თითქოს ამ კამპანიის მონაწილეებს არასდროს გაუგიათ, რომ ელჩზე თავდასხმა იგივე არის თავდასხმა იმ სახელმწიფოზე, რომელსაც ის წარმოადგენს და რომელიც დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან საქართველოს მოქალაქესთან ერთად ჩვენი სახელმწიფოს და ტერიტორიული მთლიანობის სადარაჯოზე დგას. ბოდიშს უხდი ჩვენს მეგობრებს. პრობლემების ჩამოთვლას აღარ გავაგრძელებ, რადგან კერძო საუბრებში მათზე თავად პარტიის წარმომადგენლები საუბრობენ. ჩემთვის უმცირესობა ან საერთოდ მარტო დარჩენა პრობლემას არ წარმოადგენს. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მე არ შემიძლია ვიყო იქ, სადაც ვერ ვხედავ შეცდომებზე სწავლის შესაძლებლობას და სურვილს. შეიძლება ვწდები, მივენდოთ მომავალს, ფიქრობ, რომ მომავალი ძალიან მალე განგსჩის. უმორჩილესი თხოვნა მაქვს ჩვენ პატივცემულ ჟურნალისტებთან, არ მაიძულოთ ტელეფონის გამორთვა, არ ვაპირებთ ინტერვიუებს ან კომენტარის გაცემას, არც ток-შოუებში მონაწილეობას. პარტიის წევრებს ვემშვიდობები სიყვარულით და ვუსურებ მათ ძალიან მალე მიეღწიოთ ნანატრი გამარჯვებისთვის.